Самас оти дэвнили ოჯახი ზუგდიდში საცხოვრებელ ბინას მიიღებს. Იძულებით გადაადგილებულ პირთა საკითხების შემსწავლელი კომისიის მუშაობის შედეგებს უძღების ხელმძღვანელი ადგილზე გაეცნო. Სოზარ სუბარმა მოინახულა ის ნგრევადი ობიექტებიც, საიდანაც სამინისტრო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დასკვნის საფუძველზე დევნილ ოჯახებს ახალაშენებულ კორპუსებში კრიტერიუმები ჩერჩების გარეშე გადაიყვანს. მესამე დღეს ზუგდიდში მუშაობს კომისია ბინების განაწილებაზე. პირველ რიგში გადაწყდა, რომ გრევადი ობიექტებიდან გამოასახლებს ადამიანებს. 83-მდე ოჯახი ასეთი ობიექტია, სადაც 16 ოჯახი ცხოვრობს და 16-ვე მიიღებს ბინას ახლადაშენებულ კორპუსებში. მთლიანობაში 300 ოჯახზე ნაწილდება.